თბილისში ღვინისა და ალკოჰოლური სასმელების მე-16 საერთაშორისო გამოფენა Wine Expo Georgia 2024 გაიხსნა. სამდღიანი ფესტივალი გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ღვინის ეროვნული სააგენტოს მხარდაჭერითა და გამოფენების ცენტრის Expo Georgia-ს ორგანიზებით იმართება. მასში მსოფლიოს 8 ქვეყნის 200-მდე კომპანია მონაწილეობს გამოფენაზე. წარმოდგენილია ღვინისა და ალკოჰოლური სასმელების მწარმოებელი დიდი და საშუალო კომპანიები, მცირე მარნები, ღვინის ტექნოლოგიები, შესაფუთი მასალები, მევენახეობა, მეღვინეობის მანქანა დანადგარები და სხვა. მევენახეობა მეღვინეობის დარგი გახდა ერთ-ერთი წამყვანი დარგი საქართველოს და ჩვენი ქვეყნის ეკონომიკაში, რომელიც არის გამოწვეული სწორი სახელმწიფო პოლიტიკით. ჩვენ რა თქმა უნდა გავაგრძელებთ ამ დარგის მხარდაჭერას, რათა კიდე მეტად შეუწყოთ ხელი ქართული ღვინის ინდუსტრიის განვითარებას. საერთაშორისო ღვინის გამოფენები მნიშვნელოვანია ქართული ღვინის საერთაშორისო დონეზე ასე პოპულარიზაციისთვის და ბაზრის დივერსიფიკაციისთვის. დღეს გვაქვს შესაძლებლობა კიდევ ერთხელ დავაფიქსიროთ, რომ საქართველოა ღვინის სამშობლო, დავაფიქსიროთ, რომ საქართველო არის ასე ვთქვათ უნიკალური ღვინების მწარმოებელი და ასე ვთქვათ ვიამაყოთ იმ 8000-იანი ღვინის წარმოების უწყვეტი ისტორიით. უკვე 200-ზე მეტი კომპანიაა წარმოდგენილი. აქვე მნიშვნელოვანია, რომ არა მარტო ღვინის კომპანიები, არამედ ის კომპანიები, რომელსაც შემოაქვს თქვა დამხმარე მასალები, რომლებიც აწარმოებენ ღვინის ტექნოლოგიურ დანადგარებს, ყველა მონაწილეობს. შესაბამისად, ეს ნიშნავს, რომ დარგი ვითარდება, მოიმატა ასე თქვა ღვინის წარმოებამ, გადამუშავებამ და ისეთი ქვეყნებით, როგორც არის იტალია, რომელიც ცნობილია ღვინის ტექნოლოგიებით და ტექნიკური დანადგარებით, საკმაოდ ფართედ არის წარმოდგენილი დღეს ამ გამოფენაზე. მათ შორის თქვათ ერთ-ერთ სანერგეს, იტალიურ სანერგეს, უკვე აქ ქართული ვაზის ჯიშის ნერგები, რომელსაც თავაზობს მომხმარებელს. დღეს გაიხსნა ღვინის და ალკოჰოლური სასმელების საერთაშორისო გამოფენა, რომელიც იქცა მთავარ პლატფორმად რეგიონში, როგორც ღვინის წარმოსაჩენად, ასევე ტექნოლოგიური სიახლეების გამოსატანად. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, გამოფენა საინტერესოა პროფესიონალებით, ადგილზე ხდება პროფესიონალებისთვის, ადგილზე ხდება ღვინის დაგემოვნება, საქმიანი მოლაპარაკება და ამ მიზნით ჩვენ ჩამოყავს ჯგუფი, ტრეიდერები, ჯგუფები არაერთი ქვეყნიდან. ჩვენ ასევე მონაწილეობას ვიღებთ კონკურსში, საერთაშორისო კონკურსში, რომლის ჟიურის წევრებიც არიან ცნობილი მეღვინეები, სომელიეები და ღვინის მაგისტრები. ვაცნობთ ჩვენს ღვინოებს ქართულ ღვინის მოყვარულებს, ასევე იმ სტუმრებს, რომლებიც სოფლიოს მრავალი ქვეყნიდან არიან მოწვეულები ჩვენი ღვინოების დასაგემოვნებლად.